მოცემული ავტოსატრანსპორტო ტექნიკა უკვე საქართველოში ალიანსმა ქართულ მხარეს ავტოსატრანსპორტო ტექნიკა თავდაცვის შესაძლებლობების აღმშენებლობის ნდობის ფონდის ფარგლებში გადასცა. ახალი ტექნიკის გადმოცემა ნატო საქართველოს წვრთნებისა და შეფასების ერთობლივ ცენტრში მოხდა. ღონისძიებას საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ნატოს სამეკავშირე ოფისის ხელმძღვანელთან და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. Involved from NATO and Georgia for their JTEC has become an JTEC is მექანიზმი საქართველოს ეხმარება განავითაროს თავდაცვითი შესაძლებლობები გაზარდოს ალიანსთა ურთიერთთავსებადობა და მოგვამზადოს ნატოს წევრობისთვის დღეს ნატოს თავდაცვის შესაძლებლობების აღმშენებლობის ნდობის ფონდის მიერ ავტომანქანების გადმოცემით ვხედავთ ხანგრძლივი თუმცა ძალიან ნაყოფიერი პროცესის შედეგს ეს შეუძლებელი იქნებოდა ნატოს წევრი ქვეყნების ფინანსური კონტრიბუციისა და ნატო სტრუქტურების აქტიური მონაწილეობის გარეშე მადლობა ამ მნიშვნელოვანი მხარდაჭერისთვის მისი არსებობის სამი წლის განმავლობაში JTS-ში მომზადება ათასობით ქართველმა და ნატოვმა სამხედრო მოსამსახურემ გაიარა. JTS-ი არის წარმატების მაგალითი და ნატო საქართველოს დინამიური თანამშრომლობის ხელშესახების შედეგი. ეს არის კონკრეტული ინსტრუმენტი, რომელიც საქართველოს თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებას ისახავს მიზნად და დღითი დღე აღლოებს თქვენს ქვეყანას ნატოში გაწევრიანების მიზანთან. ავტომანქანების გადმოცემა ნატოს მხრიდან ცენტრის მიმართ აღებული ვალდებულებების კიდევ ერთი დასტურია. 2015 წლიდან ნორვეგიის მხარეს საკუთარი წვლილი შეაქვს ცენტრის განვითარების საქმეში, რაც ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. ჩემი ქვეყანა და მთავრობა ამაყია, რომ ამ პროცესის ნაწილია. ნატო საქართველოს სამხედრო წვრთნები, რომელიც საქართველოში მარტში ჩატარდა, საქართველოს თავდაცვის ძალების ინდივიდუალური და ინსტიტუციური განვითარების დასტურია. ნატოს ძალებთან ურთიერთთავსებადობის უზრუნველყოფა სწორედ ცენტრის მთავარ დანიშნულებას წარმოადგენს. როგორც ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა ნატოს საპარლამენტო ასამბლეაზე განაცხადა, ნატო საქართველოში იმაზე მეტად არის წარმოდგენილი, ვიდრე ოდესმე, რაც ორივე მხარისთვის სასარგებლოა. შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა მოადგილებთან ერთად სამინისტრო